და რა იყო მთავარი გასული დღის განმავლობაში რეგიონის ფარგლებს მიღმა. დიასეთ ერთ თბილისის სტუდია განაგრძობს. Orietas ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვარიანტზე მსჯელობის შემდეგ წლის მთავარი საფინანსო დოკუმენტის მიღება 29 დეკემბერს რიგგარეშე სესიაზე იგეგმება. ბიუჯეტში ეკონომიის გაკეთებით შესაძლებელი იყო ვალი 60%-იან ნიშნულამდე არ გაზრდილიყო. Ამბობს ბესონ ნამჩავიძე, მისი თქმით ვალი 60%-ამდე გაზრდის გამო ქვეყნის მიმართ ინვესტორებისა და ბიზნესმენების ნდობა მცირდება. Ადმინისტრაციული ხარჯები 520 მილიონი ლარი არის გაზრდილი გასულ შედარებით. Albozat imdinari 2000-tan shedarebit 201 million dollar-ის გაზრდილი, სახელმწიფო ფონდის გაზრდილია, სახელმწიფო შეწყვეტების გაზრდილია. Მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში წარმოქმნილი ეკონომიკური კრიზისია, ერთო სექტორის დიდი ნაწილი გაჩერებულია და ბევრი ადამიანი საერთოდ შემოსავლის გარეშე რჩება, სახელმწიფო სექტორი ან მთავრობა არაფერს არ იკლებს. ისინი ჩვეულებრივად აიღებენ ხელფასებს და პანამატებს და პრემიებს, როგორც იყო წესებში. ამის მორალურადაც არასწორია, ამის გაკეთება პოლიტიკურადაც არასწორია და ეკონომიკურად მიგვიდეს არასწორია, როცა ამას ვალებით ვაკეთებთ. ეს სესხები და ამ თანხის მობილიზება მარტივი ნედგებ მეტობით გავაკეთეთ, ანუ ველოდებით უფრო მძიმე სცენარისთვის. Და თუ ეს მძიმე სცენარი არ გათამაშდა, ჩვენ ამ თანხას სრულად ამ წელიწადში არ დავხარჯავთ. ეს მოხდება ამ თანხის ნაწილის დახარჯვა 2021-ში, რათა არ მოგვიწიოს იქაც ძალიან დიდი ვალების აღება და ჩვენი მიზანი არის არა მარტო ჩავეტიოთ იმ პარამეტრში, რასაც თქვია 60%-იანი შეზღუდვა, არამედ ნელ-ნელა აი 55-დან რომელსაც მივახცევთ, დავიწყოთ უკუსვლა. ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი შემდეგი წლების ეკონომიკური განვითარებისთვის. ეკონომიკური თავისუფლების შესახებ საქართველოს ორგანული კანონით მთავრობის ვალის მთლიან შიდა პროდუქტთან შეფარდება 60%-ს არ უნდა აღემატებოდეს. Სამედიცინო პერსონალი, მოხუცთა თავშესაფარში მყოფი ადამიანები, 55 წელს ზემოთ მოქალაქეები თამდევი დაავადებებით. ამირან გამყელიძემ დღეს ის რისკ ჯგუფები დაასახელა, რომლებიც კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინას პირველი მიიღებენ. მისივე ცნობით დღეს დახვალ დამთავრდება ვაქცინის დანერგვის გეგმაზე მუშაობა, რომელსაც 8 მიმართულება აქვს. რაც შეეხება კორონავირუსის ახალ შტამს, რომელიც ბრიტანეთში დაფიქსირდა, მას ჯერ საქართველოში არ ვხვდებით, თუმცა არის რამდენიმე საეჭვო შემთხვევა. ინფორმაცია საზოგადოებას დღეს საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ მიეწოდა. მიმდინარეობს გენომის სეკვენირება ერთ შემთხვევასთან დაკავშირებით, რომელიც უკვე იდენტიფიცირებულია, რომ მეტი ეჭვის საფუძველია იქა. Და ამ გენომის სეკვენირება ჭირდება 4-5 დღე და ალბათ ამ კვირის ბოლოს გვექნება პასუხი. დანარჩენ სამ შემთხვევაზე მიმდინარეობს დამატებითი მოკვლევები, რათა იმათი ნიმუშები იქნეს, თუმცა პირველად ნიმუშზე გვაქვს ეჭვი, მაგრამ რო იქნეს ხელმეორედ ნიმუში მოპოვებული და შესაბამისად კვლევა ჩატარებული. ის არ არის უფრო ვირულენტური, ანუ უფრო აგრესიული, ვიდრე ჩვეულებრივი შტამი და ერთადერთი, რასაც ამბობენ მეცნიერები ბრიტანეთიდან, ძირითადად თითქოს უფრო ადვილად გადადის ახალგაზრდებში. ყველა ინდიკატორი მიუთითებს, რომ ქვეყანაში ინფიცირების მაჩვენებელი მცირდება. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორმა ბრიფინგზე განაცხადა. დღესვე ამირან გამყრელიძემ თქვა, რომ თუ ქვეყანაში ასეთი შეზღუდვები არ გაგრძელდება, იანვარში დღეში 5000-მდე პირი შეიძლება დაინფიცირდეს. ამირან გამყრელიძემ ასევე განმარტა ბოლო 24 საათში კორონავირუსის დადასტურებული 538 შემთხვევის მიზეზიც, რაც უკმე დღეებში ტესტების შემცირებას უკავშირდება. ეს მაჩვენებელი 4769 ტესტირების შედეგია. Იყო შემთხვევები, როდესაც ერთი და იმავე ობიექტი შეზღუდვების გაუთვალისწინებლობის გამო ორჯერ დაასანქცირეს ან გააფრთხილეს. ეს ინფორმაცია შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა გაავრცელა. ეს იყო ძირითადად თბილისსა და ბათუმში ეგრეთ წოდებული ღამის კლუბები, რომელიც ჩვენი შეფასებით იყო სოციალური ღონისძიება, ღამის კლუბი, რომელიც ახორციელებდა არანებადართულ საქმიანობას, განმეორებისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს მიემართა ფაქტის დაფიქსირებისას. ეს იყო რამდენიმე შემთხვევა და სადაც შესაბამისი რეაგირება კოლეგა უწყებების მიერ იქნა მიღებული. 28 ნოემბერს დაწესებულ შეზღუდვებს არ ეთანხმება ბიზნეს სექტორის ნაწილი. მათ რამდენიმე მოთხოვნა გააჟღერეს მთავრობასთან და აქციებიც გამართეს, თუმცა კვების ობიექტებზე დაწესებული შეზღუდვა ჯერ კიდევ ძალაშია.
სახელმწიფო შესყიდვები ყოფილიან მოქმედი თანამდებობის პირების საეჭვო გამდიდრების შემთხვევები, კორუფციული გარიგებები, საერთაშორისო გამჭვირვალობა მაღალი დონის სავარაუდო კორუფციის გამაუძიებელი შემთხვევების მონიტორინგს იწყებს. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებული ელიტური კორუფციის შემთხვევები ხშირად შესაბამისი უწყებების რეაგირების გარეშე რჩება. სავარაუდო კორუფციის მაგალითებს შორის ორგანიზაცია კორონავირუსის გამო დაწესებული საგანგებო მდგომარეობის დროს განხორციელებულ სახელმწიფო შესყიდვებსაც წერს. კვლევის თანახმად 2020 წლის 21 მარტიდან 22 მაისამდე 21 კონკრეტული შესყიდვა გამოვლინდა, სადაც სახელმწიფო პარტიის შემომწირველებსა და მოგებულ კონტრაქტებს შორის კავშირი იკვეთება. მათ შორის არის ორი ისეთი შესყიდვა, როდესაც კომპანიებს კონტრაქტი თანხის შეწირვიდან რამდენიმე დღეში გაუფორმეს. აქვს როგორც მოქმედი ან ყოფილი თანამდებობის პირების საეჭვო გამდიდრება, მათი ქონება, მათ სახელზე არსებობა ისეთი ქონებისა, რომელიც მათთან უნდა ჰქონდეთ, მათივე გამოსავლიდან დეკლარირებული შემოსავლიდან გამომდინარე, უკანონო მონაწილეობა ბიზნესში თანამდებობის პირების, სხვადასხვა საეჭვო გარიგებები, ხელისუფლების რომელიმე უწყების მიერ თანამდებობის პირებთან დაკავშირებული კომპანიებისთვის უსამართლო და უკანონო უპირატესობის მინიტება, სპექტრი გვაქვს სხვადასხვა პრობლემების და პრაქტიკულად არც ერთ ასეთ შემთხვევას არ მოხდა სათანადო ქმედი უკვე რეაგირება. ორგანიზაციაში მიაჩნიათ, რომ პრობლემის დაძლევის რეალური გზა ქვეყანაში დამოუკიდებელი ანტიკორუფციული სააგენტოს შექმნა, რომელიც აღჭურვილი იქნება შესაბამისი რესურსებითა და უფლებამოსილებით, რათა გამოიძიოს ხელისუფლების მაღალ დონეზე მომხდარი კორუფციის შემთხვევები. ორგანიზაციის დასკვნებთან დაკავშირებით ჩვენ პროკურატურის პოზიციითაც დავინტერესდით, თუმცა უწყებაში ჩვენს არებს არ უპასუხეს. ჩინეთის სასამართლომ ჟურნალისტს, რომელიც ქალაქ უჰანიდან კორონავირუსის ეპიდემიასთან დაკავშირებულ თემებს აშუქებდა, 4-წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. ინფორმაციას დოიჩე ველე ავრცელებს. 37 წლის ჟანგ ჟანი უჰანში კორონავირუსთან დაკავშირებით მომზადებულ სიუჟეტებში ხშირად აკრიტიკებდა ქვეყნის ხელისუფლებას. ჟანგ ჟანი განადგურებული ჩანდა, როდესაც განაჩენი გამოცხადდა. განუცხადა მისმა ადვოკატმა ჟურნალისტებს შანხაიში სახალხო სასამართლოს წინ. დოიჩე ველე წერს, რომ ჟანგი პირველი ჟურნალისტია, რომ სად სასამართლომ კორონავირუსის პანდემიის გაშუქების გამო პატიმრობა მიუსაჯა. სამი ჟურნალისტი, რომელიც უჰანიდან ახალ ამბებს ავრცელებდა, თებერვლის შემდეგ გაუჩინარებულია. ორკესტრის დირიჟორს, ვენესუელელ გუსტავო დუდამელს, სურს მსოფლიოში ტოლერანტობის ახალი განცდა დაინახოს და თვლის, რომ ეს მუსიკის მეშვეობით შესაძლებელია. ამის შესახებ BBC წერს. მუსიკას მნიშვნელოვანი როლი აქვს კაცობრიობის სულის განკურნებაში, რაც მნიშვნელოვნად შეირყა პანდემიის დროს, განუცხადა მან BBC-ს. ვენესუელელი დირიჟორის ბოლო პროექტი ვირტუალური რეალობის ფილმია, სიმფონია, რომლის მიზანი მუსიკისა და ტექნოლოგიის, ვიზუალისა და ბეთჰოვენის, მალერის ერთმანეთთან დაკავშირებაა. ახალი ფილმის პრემიერა მადრიდში შედგა.